რუსეთი კვლავ საერთაშორისო საზოგადოების კრიტიკის ობიექტი ხდება. საოკუპაციო რეჟიმის მორიგ უკანონო გადაწყვეტილება ზაზა გახელაძისთვის 12 წლითა და 6 თვით პატიმრობის მისჯის შესახებ სხვადასხვა ქვეყნის საგარეო უწყებები და დიპლომატები გმობენ. განცხადებები გაავრცელეს ლიეტუვისა და ესტონეთის საგარეო საქმეთა სამინისტროებმა და ნორვეგიის ელჩმა. საქართველოში ევროკავშირისა და ამერიკის ელჩებმა კი საკუთარი პოზიცია პრემიერთან შეხვედრაზე დააფიქსირეს. პარალელურად ზაზა გახელაძის გათავისუფლების მიზნით ყველა მექანიზმისა და ბერკეტის გამოყენებას განაგრძობს საქართველოს ხელისუფლება. ქვეყანა საერთაშორისო საზოგადოებას დახმარებას თხოვს. ჩვენ პატივცემთ ყველას, ვინ ჩვენ გვეხმარება, მაგრამ ჩვენც უკვე ალბათ უკვე აღარ შეგვიძლია ამდენის მოთმინა. ზაზა გახელაძისთვის უკანონო 12 წლიანი განაჩენის გამოტანიდან 24 საათი გავიდა. ცხინვალის ეგრეთ წოდებული სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ გახელაძის ოჯახს ჯერ ისევ არ აქვს პასუხი, რა შედეგი დასრულდება გასაჩივრებული ეგრეთ წოდებული განაჩენი და აქვს თუ არა საოკუპაციო რეჟიმის ტყვეს სასჯელის შემსუბუქების იმედი. უკანონო პატიმრობამისჯილი 33 წლის მამაკაცის ოჯახი შიშობს, რომ 7 თვის წინ გატაცებამდე დაჭრილ ზაზა გახელაძეს თავისუფლებასთან ერთად სამედიცინო დახმარების მიღების უფლებაც ეზღუდება. ოჯახი დახმარებას ხელისუფლებისგან ელის. იმედები არის იმის, რომ დაჩქარდება პროცესი და მალე დაგვიბრუნდება. რომ ნახოთ რა შედეგს დადებენ. ვადებთან ლაპარაკი არაფერი არ არის, ან რა სიმოქმედებენ და რა კუთხით მიუდგებიან ამ საქმეს, არა დეტალებში ჩვენ არ ვართ გარკვეულები, ერთადერთი ვინც გითხრეს, უსმარო უკვე ამოქმედა ის ბერკეტები, რომელიც შეიძლება გათავისუფლება დროზე ადრე მოხდეს. ოჯახი ფიქრობს, რომ კიდე დაგეგმოს აქციები, როგორ დაგეგმოს შეაწუხოს ხელისუფლება და ერთხელ კიდევ მოუწოდოს, რომ ჩაერთოს აქტიურად კიდე ამ აქციაში და ეგება რამენაირად გაანთავისუფლონ ზაზა და დაუბრუნდეს ოჯახს. დიდი იმედი მოგცეს, რომ დააპირისპირეს რუსეთის მესაზღვრეები და ჩემი შვილი თითქმის ერთი და იგივე ის დაემთხვა, რომ რუსებმა აღიარეს, რომ ჩვენ საწინააღმდეგოდ არ უსვრიაო. დაჯერო დასჭირეს რამე არც გაგვიძალიან და არაფერი არ ისაქნეს. მაგრამ რუსები ეგრე არ დასთმობენ. თქვენი ჩიკაგა დიოდა ფეხში ისე იყო დაჭრილი და 2 თვის განმავლობაში თავის ხელით არ შემოენტორია ის თაბაშირი, მაგის პატრონი არავინ არ იყო. გახელაძის უკანონო პატიმრობის საქმის შესახებ ინფორმაცია პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ დღეს საქართველოში ამერიკისა და ევროკავშირის ელჩებს პირადად მიაწოდა. შეხვედრა პრემიერის მიწვევით სახელმწიფო კანცელარიაში გაიმართა და გახარიამ დიპლომატებს უკანონო პატიმრობაში მყოფი ზაზა გახელაძის და საქართველოს სხვა მოქალაქეების თავისუფლებისა და სახლში უნებლად დაბრუნების მიზნით მაქსიმალური მხარდაჭერა სთხოვა. დიპლომატებმა შეშფოთება გამოთქვეს ცხინვალის დე-ფაქტო სასამართლოს გადაწყვეტილებაზე. პრემიერმა თვითონ მიაწოდა დეტალური ინფორმაცია პატივცემულ ელჩებს, ჩვენთვის კრიტიკულად და პრინციპულად მნიშვნელოვანი მოხდეს საერთაშორისო საზოგადოების მაქსიმალური ყურადღების მობილიზება ამ თემასთან დაკავშირებით. უნდა ვიცოდეთ, რომ საერთაშორისო წარმომადგენლების ისევე როგორც მთლიანად სახელმწიფო აპარატის კოორდინირებული მოქმედების გარეშე რთული იქნება ამ პრობლემის დაწლივა. ჩვენ პრემიერ-მინისტრის ოფისი აქტიურად მუშაობს და გავაგრძელებთ კიდევ უფრო აქტიური ღონისძიებების გადადგმას ამ მიმართულებით. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა უაღრესად სერიოზულ სიტუაციასთან დაკავშირებით. ამერიკის შეერთებული შტატები გამოთქვამს ძლიერ შეშფოთებას და გმობს უკანონო დაპატიმრებული საქართველოს მოქალაქის წინააღმდეგ გუშინ მიღებულ ზომას. იგი გასული წლის ივლისიდან მოყოლებული იმყოფება პატიმრობაში და მას წაყენებული აქვს სრულიად უსაფუძვლო. შეთითხნილი ბრალდებები რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი. გამოვთქვამთ იმედს, რომ სერიოზულად იქნება განხილული ამ სიტუაციის დაუყოვნებლივ გადაჭრის და საქართველოს მოქალაქის მაქსიმალურად დროულად გათავისუფლების საკითხი. ეს ფაქტი დიდი შეშფოთების საგანია. უკვე რამდენი თვია რაც ჩვენ თვალყურს ვადევნებთ ამ საქმეს. ჩვენ მუშაობთ სხვადასხვა ინსტრუმენტების მეშვეობით. ინციდენტების პრევენციის და რეაგირების მექანიზმი, ცხელი ხაზი, ჟენევის მოლაპარაკებები. ეს ვერდიქტი, რომელიც მოხვა უკანონო დაკავებას, ცალსახად წარმოადგენს სიგნალს, რომელსაც ჩვენ ძალიან სერიოზულად ვეკიდებით. ჩვენ მოვითხოვთ ამ უკანონო პატიმრობიდან დაუყოვნებლივ გათავისუფლებას. ჩვენ მომავალშიც გავადევნებთ
თვალყურს ამ საკითხს. ჩემთვის დიდი პატივია, რომ პრემიერ-მინისტრის აპარატში მომიწვიეს ამ სიტუაციის განსახილველად. პრემიერ-მინისტრმა ოკუპირებულ ცხინვალში ზაზა გახელაძის უკანონო პატიმრობის გახანგრძლივებასთან დაკავშირებით კიდევ ერთი საგანგებო შეხვედრა მინისტრთა კაბინეტის წევრებთან გამართა, სადაც უწყებების ყველა ის ნაბიჯი განიხილეს, რომლის მიზანიც ოკუპირებულ ცხინვალში უკანონო პატიმრობაში მყოფი მოქალაქის უვნებლად და დროულად დაბრუნებაა. პრემიერ-მინისტრმა კონკრეტული დავალებებიც გასცა. ყველა უწყება, რომელიც ჩართული არის ამ პროცესში, თავისი მიმართულებით მაქსიმალურს გააკეთებს იმისთვის, რომ შეიძლება სწრაფად მოხდეს საერთაშორისო თანამეგობრობის კონსოლიდაცია და ასევე ყველა ფორუმის მაქსიმალურად გამოყენება იმისთვის, რომ ეს უკანონო დაკავება იყოს წამოწეული ყველა საერთაშორისო ორგანიზაციის დღის წესრიგის პრიორიტეტულ საკითხებს შორის. რა თქმა უნდა, ეს არის ცალსახად პროვოკაციული ქმედება. არის ერთმნიშვნელოვნად უკანონო და ყველანაირ სამართლებრივ საფუძველს მოგლებული, განსაკუთრებით ადამიანის უფლების ევროპის სასამართლოს მიერ იანვრის გადაწყვეტილების ფონზე ჟენევის თანათავმჯდომარეებთან, ისევე როგორც სხვა საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად ჩვენ უწყოთ რეჟიმში მუშაობთ იმიზნით, რომ საქართველოს ყოველი უკანონო დაკავებული მოქალაქე, რომელიც დღესდღეობით იმყოფება უკანონო პატიმრობაში, როგორც აფხაზეთის რეგიონის, ასევე ცხინვალის რეგიონის მმართველობით, რომ დაუყოვნებლივ და უპირობოდ იყვნენ გათავისუფლებული. სრული პასუხისმგებლობა ეკისრება რუსეთის ფედერაციას. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ზაზა გახელაძის მდგომარეობის შესახებ ინფორმაციას ინტენსიურად ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მიერ ოპერირებული ცხელი ხაზის მეშვეობით იღებს. ამასთან ირაკლი ანთაძე აცხადებს, რომ გახელაძის საკითხი დადგება ერგნეთის პირველივე შეხვედრაზე, რომელიც სავარაუდოდ მარტის დასაწყისში გაიმართება. ერგნეთის შეხვედრაზე მთელი სიმწვავით დადგება, რათა საკითხი, რათა უკანონო პატიმრობაში მყოფი ზაზა გახელაძე, ისევე როგორც ყველა ჩვენი თანამოქალაქე, რომლებიც იმყოფებიან უკანონო პატიმრობაში, უპირობოდ დაუბრუნდნენ საკუთარ ოჯახებს. რაც შეეხება მის ჯანმრთელობის მდგომარეობას, ცხელი ხაზის მეშვეობით რეგულარულად ხდება მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის ამბის გამოკითხვა. იგი ამჟამად თავს გრძნობს კარგად. ზაზა გახელაძის უკანონო პატიმრობას უკვე მოჰყვა საერთაშორისო თანამეგობრობის წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა სამინისტროების გამოხმაურება. ლიეტუვას საგარეო საქმეთა სამინისტრო ფაქტს 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების აშკარა დარღვევად აფასებს და აცხადებს, რომ ლიეტუვა საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის ერთგული რჩება. განცხადება სოციალურ ქსელში გაავრცელა ნორვეგიის ელჩმა, სადაც წერს, რომ ზაზა გახელაძის უკანონო პატიმრობის გახანგრძლივება მისთვის მიუღებელია და საქართველოს მოქალაქე დაუყოვნებლივ უნდა გათავისუფლდეს. ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმის გადაწყვეტილებას საქართველოს მოქალაქის მიმართ მკაცრად გმობს ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი და რუსეთის პასუხისმგებლობაზე მიუთითებს. 33 წლის ზაზა გახელაძე რუსმა ოკუპანტებმა 2020 წლის 11 ივლისს დააკავეს. გახელაძე მეგობართან და ძაღლთან ერთად სახლიდან დილის 9 საათზე სოკოს საკრეფად გავიდა. მათ სოკოს შეგროვება სხვილოს ციხის მიმდებარე ტერიტორიაზე დაიწყეს. ეს ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებადი ტერიტორიაა. ამასთან სხვილოს ციხე ტურისტული ობიექტია. გახელაძის მეგობრის გადმოცემით ისინი ციხესთან 100 მეტრის დაშორებით იმყოფებოდნენ, რა დროსაც ოკუპანტებმა მათი დაკავება გადაწყვიტეს. სწორედ ამ დროს გაისროლეს და ზაზა გახელაძე ფეხში დაჭრეს. თანასოფლელმა გამოქცევა მოახერხა. გახელაძე კი ოკუპირებული ცხინვალის საავადმყოფოში გადაიყვანეს და ეგრეთ წოდებული საზღვრის გადაკვეთასთან ერთად სამხედრო პირის სიცოცხლის ხელყოფის მცდელობაში წაუყენეს ბრალი. მას 12 წლითა და 6 თვით უკანონო პატიმრობის ვადა გაუხანგრძლივეს.